აჭარის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტმა სტუდენტებს ბოლო 6 თვის ანგარიში წარუდგინა. შეხვედრაზე ის პროგრამები და პროექტები განიხილეს, რომელიც დეპარტამენტმა დღემდე განახორციელა. უწყებაში აცხადებენ, რომ სხვადასხვა აქტივობებში ახალგაზრდების ჩართულობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. შეხვედრას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. დღეს დეპარტამენტმა გამართა შეხვედრა ახალგაზრდებთან, სადაც გავაცადეთ ჩვენი 6 თვის ანგარიში, ის ღონისძიება, რაც უკვე ჩაატარა დეპარტამენტმა 6 თვის განმავლობაში. შემდეგ გამართა კითხვა-პასუხის რეჟიმი, სადაც გავიცე დეპარტამენტმა მათთვის საინტერესო კითხვებს პასუხი. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, რაც ძალიან სასიხარულოა სტუდენტები და ახალგაზრდები ძალიან აქტიურად არიან ჩართული დეპარტამენტის მუშაობაში, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდით მათ. ზოგადად შემიძლია რომ ეს ანგარიში და პროექტების მუშაობა შევაფასო დადებითად, იმიტომ რომ ნამდვილად ობიექტური კრიტერიუმები იყო პროექტებში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის ორიენტაცია, რაც შშმ პირების მიმართულებით აიღეს, რაც სამოქალაქო სტუდენტების მიმართულებით აიღეს, დეპარტამენტს შორის ძალიან ეფექტური და დადებითია, მაგრამ საჭიროა თვითონ სტუდენტების მხრიდან დაინტერესება.